So? Oh, pesu gadaxti, ja. Ai kadri mik. Ერთი კადრი გვექნება რა, ძალიან მაგარი. ტელესკოპი ვარ, კვადრატი იგი. კი, კი, ნამოვიო. სოფო, კიდე ხარ მენის ბაზე და შეგატავი. ხო, იცი კადო, ა? გადავკეთე. ე ბიჭო, ჩამოდი, გამანდილე და. შე გადაიგო ფოტოები და მე გადახტო. იქნება ის კადა. ა, კონტრაჟური არა, გა? მაგრამ იქ დაგონა გადაგა. აი, აი, და მაგარდანასვა, უბაცე კიდას. შემეძლე მართო, ვაგიშინ ეს ნამისო. არ არის, არ ჩამოვარდე ბროსოდროც. აი, ამ ხარ დავაყენე ხარ. დაზღვეული ხარ გესო. აი, ეს ისე აღარ, ეს ისე აღარ. აი, კიდე რა გემს. როგორ დავაყენე შუაში? იქ სახურავი და პედაპირ ახოლზენ. აი, ბეს შეეშ. არა, რა უნდა, აუ, გეხვეწები რა, მაგრამ ინდა რა. ო, ფრასტრანი და შედიო. ეს ტრიანს ახლა თუ ეს ვერ გავიქე. აა, მომბატრია, მომბატრია. აა. მე ეს ტრიანს მომბატრია. და მაგარია. რა არის? მის რო არის, ოთახი რო არის, ხო ზია? როგორ შეახოვდა? აა, და ეგ რა მაგაში უთავი მოყვეს მის. ო ამისვით როგორ უნდა გაიგოს. ბატონო გადაღებულია ხო წამო. ეგე ხოლმე შეგწოვა რა შეიძლება. ბაუ ვიღებს აქ დოკუმენტები. აუ მაგარი დავშოთ. წამო დავუგერებ იგი. აუ გამაგარი ხედია აქ. ჩამოდი ესო. იმე ფოტოპარატი ესო. იქ ვერ გადავთან უკვე შევდავთ იქ ცოტა გაჭებული რა. არა, ხახს ნაარგვინდა შუქს და ხო დავაყენე. შუკი შეიძლება შუკი კიბავ ჩვენ დანათება შეგვიდა. და არქეა ჩვენ გამომახსოვს. ზალ ხო ეგრე ჩამოდი ხო. ჩვენი განათება გვაქვს წამო. ზეგო. აი ეს სამაგარ. ინიშიცი რა ხეთია. წარმოვიდა შენი ოქა. სვეჩი. აი მე მოსა და კარტი ორი თუ სამი ორი გადგები. მე უნდა დავტო მარტო. ოთხი კაცი შეგარა. ხელა. აა ის ჩქარა. თუ მალე გაიჩერე ზეგი შეგარა ეს ხო ჩამოთ და ჩათი. აა შეჭი ორი ჩი. მეგაბელი. გინდი გინდა უნდა ვიღოთ ამ ფოტოს. ხო, ნიშნე ვიდეო. და რა იყო? და ვი იყო? ეს ოპი.
ეისე რომელიც გადაგება ისე ზე შემოწია აცდერე პონტია ხო შე